თბილისში, ისე როგორც ქვეყნის სხვა ქალაქებში, ასევე ავტომაგისტრალებზე. ჯერ კიდევ ხშირია ტექნიკურად გაუმართავი ავტომობილების გადაადგილების შემთხვევები. ყველაზე ხშირი და ხელული პრობლემა კი საწვავის გაუფილტრავი გამონაბოლქვია. საგზაო და ავტოუსაფრთხოების, ასევე ეკოლოგიისა და გარემოს დაცვის საკითხებზე მომუშავე სპეციალისტები. ერთხმად ამბობენ, რომ საქართველოში, განსაკუთრებით დიდ ქალაქებში, ჰაერის ერთ-ერთი მთავარი დამაბინძურებელი ფაქტორი სწორედ მოძველებული ავტოპარკია. მოძრაობა ჩემი ქალაქი მკლავს, რომელიც ჰაერის დაბინძურების აღკვეთის საკითხებზე მუშაობს. სოციალური ქსელებით არაერთ ვიდეო მასალას აქვეყნებს, სადაც ნათლად ჩანს ეს პრობლემა. მოძრაობის ლიდერი გიორგი ჯაფარიძე პრობლემის კომპლექსურობასა და გამოსავლის გზებზე საუბრობს. თბილისის ერთ-ერთი უმთავრეს დამაბინძურებელი არის ავტომობილები და სამშენებლო სექტორი. ამიტომ ზუსტად ამისთვის დავაინიცირეთ ჩვენ ეს კანონი 2022-23 წლებში მოხდა ამის მიღება და აღსრულება, რომ ჩემი ქალაქი მკლავს. თბილისში უკვე მარშრუტკებმა დაიწყო ბოლვა. მაგ ამის წინააღმდეგები ვიყავით ჩვენ ძალიან, რომ ვამბობდით, რომ აღარ შემოიყვანოთ დიზელის ავტობუსები, თუმცა თბილისის მერია მკლავ შემოიყვანა დიზელის ავტობუსები. ყველას ინტერესია, რომ ჩვენს დედაქალაქში და ჩვენს ქვეყანაში იყოს სუფთა ჰაერი. ამიტომ ერთ-ერთი მთავარი გამოწვევი მიზეზი, რადგან ჩვენი დედაქალაქი არის ავტომობილები და მაგისტრალი, ზუსტად უფრო მეტი სამონიტორინგეო ავტომობილი არის საჭირო და უფრო მეტი აღსრულების მექანიზმი უფრო მეტად უნდა მოხდეს. ამის მიზანი არ არის მარტო ჯარიმები. ამის მიზანი არის ის, რომ ჰაერის ხარისხი გაუმჯობესდეს. გამომართავი მანქანებით ჰაერის დაბინძურების საკითხზე სამოქალაქო აქტივისტების მსგავსად ყურადღებას ამახვილებენ ავტომობილების ინსპექტირების ცენტრების ასოციაციებშიც. ტექინსპექტირება უსაფრთხოებისთვის კავშირის დირექტორი გიორგი შიოლაშვილი ხასს უსვამს, რომ ეს პრობლემა ავტომობილთა დახარბეზების ტოპ 5-ეულში წამყვანია. ტექინსპექტირების რეფორმის ერთ-ერთი მიზანი ზუსტად ის არის, რომ მაქსიმალურად შემცირდეს გამონაბოლქვის დონე, გაუმჯობესდეს ქვეყანაში არსებული ავტოპარკის მდგომარეობა და შესაბამისად ეს პირდაპირ ნაისახოს გარემოზე, რა გარემოში ჩვენ ცხოვრობთ. ტექინსპექტირების პროცესის დროს გამონაბოლქვის დახარბეზება არის ერთ-ერთი ის კომპონენტი, რომელიც ყველაზე უფრო მეტად ხარვეზდება. 2018-ში დაიწყო ტექინსპექტირების რეფორმა, რა თქმა უნდა, მაშინ გაცილებით უფრო ცუდი მდგომარეობა ჰქონდა. დახარბეზების მაჩვენებელი გაცილებით მაღალი იყო. ეს მდგომარეობით შედარებით დაწეულია. და არის ისეთი შემთხვევა, როდესაც ავტომფლობელი მიმართოს სხვა გზებს, არ ატარებს ტექინსპექტირებას, ამ ხარვეს, ასე ვთქვათ, არ აღმოფხვრის. ტექნიკურ გაუმართავობასთან ერთად საწვავის მომწამლელი გამონაბოლქვით ჰაერის დაბინძურების საკითხში კიდევ ერთ გამოწვევას საწვავის ხარისხი წარმოადგენს. საქართველოს ავტომობილების ინსპექტირების ცენტრების ასოციაციის პრეზიდენტი დავით მესხიშვილი აცხადებს, რომ ჯერ კიდევ ვერ ხერხდება საწვავის ხარისხის ეფექტური კონტროლი. მისივე თქმით, ტექნისპექტირებისას ავტომობილთა ხარვეზების აღმოფხვრის ნაცვლად მძღოლების მხრიდან დროებითი უკანონო მანიპულაციები კიდევ ერთ პრობლემად რჩება. ერთი მთავარი კითხვა საწვავის ხარისხთან დაკავშირებით კვლავ რჩება. ჩვენ ჯერჯერობით ვერ ვნახეთ გამართული მექანიზმი თუ როგორ ხდება მონიტორინგი საწვავის ხარისხზე. ავტომობილების ტექნიკური გამართულობა არის უმთავრესი საკითხი. ჯერ კიდევ მძღოლების ნაწილი მიმართავს მანიპულაციებს. კარგად არ აქვთ გააზრებული ის ზიანი, რომელსაც ისინი გარემოს აყენებენ, მიმართავენ მანიპულაციებს. ეს მანიპულაციები შეიძლება იყოს კატალიზატორის, ეგრეთ წოდებული კატალიზატორის დაქირავება. ეს მანიპულაციები შეიძლება იყოს ერთჯერადად მაღალი ოქტანობის საწვავის გამოყენება ინსპექტირებისთვის. ან სხვა მინარევების დამატება, იმიტომ რომ ესე ბჭალებს შეიძლება ვთქვათ გაძვრდნენ ინსპექტირებაზე, თუმცა აქ ჩდება ხო კითხვა, ვის ატყუებენ. მრავალი მიმართულების პრობლემა უფრო სწორად კი გამოწვევა გვაქვს, რომელთა გადაჭრაც კომპლექსურად სახელმწიფო სტრუქტურებთან უნდა მოხდეს. 2023 წლიდან ავტომობილთა გამონაბოლქვის კონტროლს გარემოს დაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტი ახორციელებს. მხოლოდ 4 ქალაქში, თბილისში, რუსთავში, ქუთაისსა და ბათუმში. მონიტორინგის დაწყების დღიდან 2024 წლის 4 ივლისის ჩათვლით დეპარტამენტის მოძრავი ეკიპაჟების მიერ ავტოსატრანსპორტო საშუალებების გამონაბოლქვის დადგენილ ნორმას და შეუსაბამობისთვის ჯამში 6189 პირი დაჯარიმდა. აქედან 5405 ფიზიკური, ხოლო 784 იურიდიული პირია. ფიზიკური პირის შემთხვევაში ჯარიმის ოდენობა პირველ ჯერზე 100 ლარია, მეორე ჯერზე 300, მესამეზე კი 600 ლარი. იურიდიული პირის შემთხვევაში კი ჯარიმა 500, 1500 და 3000 ლარია.
ათეულის საპატრულო ეკიპაჟის მუშაობას და მაღალი ჯარიმების გამოწერას პრობლემის გადაჭრის მთავარ მექანიზმად არ მიიჩნევენ სპეციალისტები. მათი აზრით აუცილებელია მასობრივი საინფორმაციო კამპანია, რათა მოსახლეობის განსაკუთრებით ავტომფლობელთა ცნობიერება ამაღლდეს, რადგან ჰაერი, რომელსაც ვსუნთქავთ, საერთოა და მის დაბინძურებას ყველასთვის მოაქვს ზიანი. ალეკო კვეტაძე, ევრონიუს ჯორჯია.